Radio. ხაზის რადიო წარმოგდგენთ საქართველოში მღერის ყველაფერი. მღერიან ორნი, სამნი, მღერიან ძლავრგუმდად. ქართული სიმღერა საოცრად ლამაზი. ხალხური მრავალხმიანობა ანცვიფრებს და ქეთსახრევინებს ადამიანს ქართველი ხალხის მუსიკალური გენის წინაშე. ყოველ ხუთშაბათს 10 საათიდან დავით ცინცაძე და მიხეილ ჯავახიშვილი. ხმები წარსულიდან. მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიო ატავღაზე FM 102.4 პირდაპირ ეთერში ხაზის რადიო იწყებს მუშაობას და ვიდრე ხმებს მოვისმენთ წარსულიდან, გესალმებით ხმებით რეალობიდან. ამაზობაში კი დათო ამსხურებს სტუდიას. არ მინდოდა ძალით ვქი. არც მე არ მინდოდა შემემჩნია, მაგრამ ისევ შეიძლება მოძმე მოგაქცია. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის მოგესალმებით. ფიქრობ ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება დღეს. ჩვენ ვცდილობთ ყოველი ხუთშაბათი დილა დაიწყოს ჩვენთვისაც და ჩვენ მსმენელისთვისაც რაღაც სიახლით, ბევრ მაიცის სიმღერა, მაგრამ არ იცის მაგალითად თუ რა ისტორია აქვს ამ სიმღერას, ვინ არიან ამ სიმღერის საუკეთესო შემსრულებლები, რომელი არქივიდან არის ეს სიმღერა. ძალიან საინტერესო მასალებს ვისმენთ ყოველ ხუთშაბათს და ვცდილობთ რომ თქვენთან ერთად ჩვენც რაღაც ახლებურად დავინახოთ და შევიგზნოთ ქართული ხალხური სიმღერის ერთი კონკრეტული ნიმუში. მოდი მიშა, და თუ ვიდრე დღევანდელი გადაცემის კონკრეტულ თემას შევთავაზებდეთ ჩვენს აუდიტორიას, ერთი ფაქტი მინდა აღნიშნო. ჩვენს მსმენელს ჰქონდა ინფორმაცია იმ შეხვედრის იმ საღამოს შესახებ, რომელიც უშუალოდ თქვენს ანსამბლს უკავშირდება, შავნაბა და მაქვს მხედველობაში და ის არის ჩვეულებრივი კონცერტი, რომლის მაყურებლებიც და მსმენელებიც ჩვენ ვიყავით და ჩვენთან ერთად ძალიან ბევრი ფოლკლორის მოყვარული ადამიანი და რაც ეხება ახლა ამ პროექტთან ამ საღამოს კავშირს. ჩვენი რეჟისორი იაჭელიძე იყო ჯემს გვერდით ამ კონცერტზე და სწორედ რომ ამ ხუთშაბათობების გამო ქონდა რეაქცია. თითოეული სიმღერა, რომელსაც თქვენ ასრულებდით, იას ქონდა გამოძახილი აუცილებლად, ასახელებდა და აი კონკრეტულად ასახელებდა შესრულების მანერას, სტილს და იმ ადამიანებს, ვის სახელთანაც იყო კავშირში. ხედავ როგორ გისმენო, მისმენს, იმიტომ რომ ნამდვილად ასე იყო. თუმცა მადლობა მინდა გითხრათ. სანამ სიმღერას დავიწყევდი, უცებ მესმის დარბაზიდან ვიღაცამ დაიწყო ეს სიმღერას რომ დამეწყო, მე და გავხედი და იყო ია. ხო, და ეს მინდა ვთქვა, რომ აი ჩვენ ამ ხუთშაბათობებთან ერთად გავიზარდეთ ქართულ ფოლკლორში ჩემი ჩათვლით და ამდენად მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ აზრის თანაზიარი იქნება ჩვენი მსმენელის უმრავლესობა. ეს არის სწორედ ამ პროექტის ხიბლი და დღეს რაზე ვსაუბრობთ, რომ შემდეგ კონცერტებზე არ გამოგვრჩეს ნიუანსობრივად ამ სიმღერის დეტალები. ხო, მართლა საინტერესო საღამო იყო, დიდი მადლობა რომ ახსენე. ეკა ჩვენ აუცილებლად უნდა გადავხადოთ ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის და ვთქვათ იმისთვის რომ გამართა, ეს არის ძალიან მთავრის დამსახურება საზოგადოებრივი რადიოს, იმიტომ რომ კომპაქტ დისკი რომელიც წარმოდგენილი იყო ამ პატარა კონცერტზე, ჩვენ ისე დავარქვით პრეზენტაცია, წლის შემაჯამებელი პრეზენტაცია, ჩაიწერა საზოგადოებრივი რადიო სტუდიაში, სადაც ჩვენ დრო დაგვეთმო, ხმის რეჟისორმა რამაზ ჭურაძემ იმუშავა ძალიან ნაყოფიერად და ვფიქრობ რადიომ ამ მხრივ კიდევ ერთხელ გამო ვთქვათ ნათლად გამოაჩინა ძალიან დიდი
მხარდაჭერა ქართული ხალხური სიმღერისა და კონკრეტულ თანსამშრომლობასთვის. და რაც შეეხება თბილისის კულტურულ ღონისძიებათა ცენტრის ორგანიზებით და დაფინანსებით მოეწყო ეს საღამო და ვფიქრობ ყველა აღნიშნავდა, რომ ასეთი ფორმატი, არა კონცერტი, არამედ ესეთი წარმოდგენა, შეხვედრა უახლოეს ადამიანებთან, რომლებიც ამ სფეროში არიან, უცნობებთანაც, და ასეთი წარმოდგენა თუ რა გააკეთა წლების განმავლობაში ანსამბლმა, ასეთი ტიპის ანგარიშის ჩაბარება, ვფიქრობ, არის ძალიან კარგი და მისასალმებელი და ვფიქრობ, დიდი სიამოვნების მოვისმენდი სხვა ანსამბლებს. დიახ, ეს ნამდვილად კარგია, თქვენ საწყისშივე რა მიზანი გქონდათ, ეს თავისთავად ცხადია, ვნახეთ და მოვისმინეთ, მაგრამ როგორც მაყურებელი და მსმენელი, მიშო, აუცილებლად და მერე უკვე როგორც ჟურნალისტი, მე ვფიქრობ, მართლაც სამაგალითო ფორმა ანსამბლის მხრიდან შესთავაზო საზოგადოებას, არა მხოლოდ ის, როგორ იხვეწები და როგორ ვითარდები რეპერტუარში, ამ შემთხვევაში ხალხური ანსამბლი, არამედ ის თუ რას აკეთებს სწორედ რომ ქართული ხალხური სიმღერის პოპულარიზაციისთვის. მართლაც საინტერესო ისეთი ამბები მოვისმინე. ვფიქრობ, შესაძლოა სხვა ანსამბლებსაც არაკლდეთ ასეთი აქტივობები, მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი ინფორმაციის სახით ასე ლაკონურად, ასე დახოცილ, სხვა შორის ფორმა გქონდა ჩერჩეული ძალიან კარგად, იმიტომ რომ ანსამბლის თითქმის ყველა წევრს ჰქონდა საშუალება აუდიტორიასთან ურთიერთობის, გარდა იმისა, რომ მათ როგორც ხმებს და კარგ ხმებს იცნობენ მსმენელები. თუმცა მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ფორმატი მაინც ჩვენი სხვა. ეს სიტყვა გაგვეგრძელდა. აბა რომ დაგხვდებით ასეთი ძლიერი შთაბეჭდილებით, ძნელი იყო გვერდისალმა. კარგი, ახლა მოვიმარჯოთ სამკალსად ეს იყო. ხო, ძალიან საინტერესო ჟანრი და ძალიან საინტერესო სიმღერა გვაქვს ჩვენ, რომელიც ქართულ მრავალხმიანობაში ერთ-ერთი გამორჩეული ნიმუშია. არა მხოლოდ პოლიფონიური თვალსაზრისით, არამედ აი ხშირად ხდება აი პოლიფონიურობისას, არა მარტო საქართველოს, ზოგადად მსოფლიოს სხვადასხვა მხარესაც, როდესაც არის მუსიკის შემადგენელი ნაწილია ისეთი შეძახილები, რომელიც თან ერთვის პროცესს. და ეს ამ სიმღერას ყველაზე მეტად აქვს ხოლმე. ეს არის შრომის სიმღერები. შაშვი კაკაბი. ხო, გუშინ საუბრობთ რომელიმე დაკავკეთ. ეს შაშვი კაკაბი ეს სიმღერა, ამიტომ ჯოლდით არ მაინც ესე იგი ვიკამოთეთ რომელი სიმღერა შეიძლება. მე მგონა რომ დღესაც თუმცა ეს ხო, კარგი, ჩვენ საუბრობთ შაშვი კაკაბზე. აღმოსავლეთ საქართველოში ვართ ისე. ეს არის ტიპიური ბურდონულ ბანზე შექმნილი კახური სიმღერა, სუფრული სიმღერა და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, რომელიც სხვა სიმღერების ისტორიას არ გავს. როგორც ამბობდნენ, ორი მომღერალი იყო სოფელში, რომლებიც ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ. ორ ბატონს ყავდა ორი მოყმე, რომლებიც ხშირად ამაყობდნენ თავისი მომღერლებით და ერთხელაც რაღაც სხვადასხვა სოფელში იყვნენ მოშორებით ერთმანეთისგან, პირველად შეხვდნენ ესენი სუფრაზე ერთმანეთს და ასე ვთქვათ, აი ამ ნადიმის დროს სიმღერაში შეაჯიბრნენ. შაიბნენ, ხო? შაიბნენ და ასეც ამბობენ, რომ აი შაშვი კაკაბი შეიბნენ. იმდენი უმღერიათ, დილამდე უმღერიათ გამთენიან. ერთ ძლიერი ხმა ქონია, მეორე ძალიან ტკბილი ხმა ქონია და ვერ გაუძლო დილამდე მეორე ხმას, თუმცა დაჩაგრულმა მეორე დილით ისევ მივიდა და გავაგრძელოთ. ესეთი რაღაც ლეგენდასავით ისტორია აქვს ამ სიმღერას და თვითონ სიმღერასაც ეტყობა თავისი მუსიკალობით, რომ აი აქ ორი ადამიანი ისე არ ემღერება ერთმანეთს, როგორც ეს სხვა კახურ სიმღერებში ხდება, არამედ ემღერება ისე ერთმანეთს პაიქრობით და ერთი მეორეს ცდილობენ, რომ გადაუფრინონ თავს. ძალიან საინტერესოა ეს ნიმუში იმ თვალსაზრისით, რომ ორი ვარიანტი არსებობს ამის. ერთი ვარიანტი, რომელიც მოდულაციას არაკეთებს და ტონში არ იწევა, მეორე ვარიანტი, რომელიც არის იგივე ტონალობაში რჩება, სადაც იწყება. ორივე ვარიანტი საგულისხმოა და როგორც ნახევრად იგავივით თუ ლეგენდასავით ამბობენ, ერთ ვარიანტში პირველი ის მომენტია, როდესაც აიწია მაღლა და ერთმანეთს ეპაექრებოდნენ და მეორე ის მომენტია, როდესაც ერთმანეთს ემეგობრებოდნენ. ესე ძალიან საინტერესო მოსმენია. ალბათ მოვისმინოთ მშვიდობია ეს სიმღერა და ესეთი ლირიკული და სასიამოვნო ტექსტიც აქვს მოსასმენია ამ სიმღერას, ვფიქრობ. ხო, ჩვენ რამდენიმე ვერსია გვაქვს ამ სიმღერის. პირველი ჩანაწერი სავარაუდოდ უნდა იყოს მიხა ჯიღაურის გუნდი. შემდეგ არის უკვე ფიროზ მახათელაშვილის ხელმძღვანელობით თელავალების გუნდს მოვისმენთ.
შემდეგ არაჩვეულებრივი ჩანაწერია, ვფიქრობ, საქართველოს სიმღერისა ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის 50-იანი წლების არქივის, ვთქვათ, ჩანაწერი, შემდეგ წინანდალი, რა თქმა უნდა, იქნება. ფიქრობ, განსაკუთრებული ამ ჩანაწერებს შორის ანსამბლი რუსთავიც შეასრულებს და შემდეგ ანდროს იმაშვილის შესრულებით მოვისმენთ და მისი გუნდის ამ სიმღერას. მოდით მანამდე მოვისმინოთ როგორც აღნიშნულია მიხა ჯიღაურის გუნდი, საკმაოდ საინტერესო შესრულება და ეს უფრო ცილდება ამ შემთხვევაში უფრო აი რაღაც გლეხური შესრულება უფრო არის ვიდრე როგორც ხშირად ამბობენ ხოლმე რაღაც დავარცხნილი სიმღერა. მოდით მოვისმინოთ აღნიშნული ვარიანტი. საინტერესო შესრულებით მოვისმინეთ. აი გამიგეთ ხოლმე. სიმღერისთვის ესეთი არ დამახასიათებელი ის აკვირუტყოდი რომ მაინც და მაინც პაეკრობენ, მშვენივრად შეხმადგენებულად ღირინებენ. ოღონდ ის ხო მართლა საინტერესოა ეს მანერა შესრულების ამ ვერსიაში. ხო, ხშირად არის მოსაზრება, რომ ეს არის აღმოსავლეთ საქართველოს მეზობელი ქვეყნის გავლენა, რომელიც ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია მასთან დაკავშირებით, რომ რამდენად ლოგიკურია, რომ როდესაც ესეთ სამეზობლო გარდამავალი დიალექტები არა მხოლოდ რაიონებს შორის არის და სოფლებს შორის, არამედ შეიძლება თვითონ ქვეყნებსაც აქვს ეს ურთიერთობა და ბუნებრივი პირობებიდან გამომდინარე, თუმცა მეზობლობიდან გამომდინარე ეს ლოგიკურია ხოლმე. ეს ვარიანტი, რომელიც ახლა მოვისმინეთ, გაცილებით შორს დგას აღმოსავლეთ ჩვენი მეზობლისგან, ვიდრე შეიძლება ჩვენ მოგვისმენია არაერთი შესრულება მიხა ჯიღაურის ბერი კაცი და ასე შემდეგ, რომელიც უფრო მკვეთრად და ეს პერიოდია, როდესაც ზურნა, დუდუკი, დოლი, აი ეს აზიური კულტურა, რომელიც განსაკუთრებით იყო მკვეთრად შემოჭრილი საქართველოში და არც უცხო არ უნდა ყოფილიყო ეს გავლენა, თუმეტეს თბილისში, როდესაც იყლიდა თავს ეს ყველა კულტურა ჩვენს მენელი ყავს. ალო. დილამშვიდობის ბატონო ზურა. დილამშვიდობის. განათასია მონოა, ძალიან კაი სიმღერა. აკ საში და კაკადი, რატო არის არის საინტერესო. მე როგორც მენია, ლეგენდა ეს არის. სასვეთელი დარისპანი და კაკაბეთელი თედო. პაეკრობდა, კაი მომღერები ყოფილან და. დიახ. კაკაბეთელს ხმა მუღალატა.
ამიტომ არის საშუალება კაკაცთა. დიახ. ამიტომ არის ეგვერდება. ახლა რა შეიძლება თვითონ ვარიანტებს. მე თავის დროზე დაამომწონს, ყველაზე მეტად მომწონს, შეიძლება თეთქვა. ოდიშიხდის სხვა შესრულებების მიმართ ტრამვაი ტროლეიბუსების სამართლოს გუნდი იყო. დიახ. ტოლისტების სარაჯიშვილი და კოლზირიძე არის. კი ბატონო. ამაც შესრულება მომწონს ყველაზე ძალიან მეტად. Ну, საერთოდ გემოვნებას არ დავობენ. რა თქმა უნდა. თუმცა იქნება ჩართული ამ გავანდელვაზე, ეს ნომერ 5-ა ძალიან კაი იქნება. ტრამვაი ტროლეიბუსები სამართლოს გუნდი ახერხა. პორტები ქართლადზე ხელმძღვანელობდა, ქართლადზე ესეც იყო. დიახ, დიდი მადლობა ეს ვიცით ეს გუნდის ტეტეუს გუნდი რომელსაც მიშახსენებს ხშირად ხოლმე და საინტერესო შესრულება ქონდათ მათაც, თუმცა არის რამდენი ახალი გვიპოვებათ ხო ჩვენი ჩანაწერამდე. ჩვენ შემთხვევაში ახლა მოვისმენთ თელაველების შესრულებით. ა კიდევ ერთი მსმენელია. ალო? ალო. ეს შევარ. დიახ ბატონო. მოგესალმებით მიტროფანე საგალიშვილი ხონის რაიონიდან ბატონო ეკა ბატონო იხო ბატონო მინდა ერთი ამ ისხოს ახლა ყველა ბერმანის შემდგომ ეს სიმღერა მაგრამ როგორც შეესრულა ანდროს სიმაშვილის ან შემდგომა ეს სიმღერა რაღაც სავსება იყო მიწმეტეს აღმოსავლური სიმღერა თავისებული ახლა ყველა კუთხის თავისებული სიმღერა და განმეორებელი იყო ეს სიმღერა განმეორებელად ასრულებდა ანდროს სიმაშვილის ანსამბლი და მე სიმღერა გიცხად ამ სიმღერის შესახებ ძალიან სავარცხელი გამორჩეული სიმღერა ერთ-ერთი სიმღერა ახალი სიმღერებიდან დიდი მადლობა თქვენ და ამ ვერსიასაც ვაპირებთ რომ მოგასმენინოთ მიშამ გადაცემის დასაწყისში ახსენა ანდროსიმაშვილის გუნდს. მანამდე უნდა მოვიცინოთ თელაველების შესრულებით სოლისტები შაქროლომიძე და გიორგი ამუზაშვილი 1950-იან წლების ჩანაწერია შაშვი კაკაბი მოგახსენებათ ეს გუნდი ყოველთვის განსაკუთრებულად გამოირჩევა კახური სიმღერის შესრულებაში. აი იმ გერის წარმოქმნაში იმ დუეტში რომელსაც აი ლომიძე ამუზაშვილი მღერ ასრულებენ, ნუ ეს არის მართლა საოცარი შესრულება და ვფიქრობ რომ ეს სიმღერა არის გამორჩეული მათი შესრულებით. ხშირად არის ხოლმე როცა სიმღერას გამოვარჩევთ შემსრულებლობით, ან მაგალითად არის სიმღერა რომელსაც ყველა ერთნაირად ასრულებს. მაგრამ განსაკუთრებულად სასიამოვნოა ხოლმე როცა თელაველების შესრულებით ვისმენთ სიმღერას, ეს კახური მრავალჟამირი იქნება, ჩაკრულო სხვადასხვა ვარიანტი თუ შაშვი კაკაბი, ძალიან დიდი ოსტატობით არის შესრულებული და ეტყობათ რომ ამ ადამიანებს აი სრულად გამჭდარი აქვთ ქართული ხალხური სიმღერის აი ეს მშვენება და ის ფერი. მოვისმინოთ ჩაშვი კაკაბი თელაველების შესრულებით.
ჩემთვის ყველაზე კარგი შესრულება ეს არის ამ თელოველების ეს ვარიანტი. იშვიათი ოსტატობით ასრულებენ და იმღერებიან ერთმანეთს. გარდა ამისა, საინტერესოა ამ სიმღერაში ალბათ ბანის მოძრაობებიც, რომელიც რაღაც მომენტში ქართლურსაც ძალიან წააგავს ქართლურ ვარიანტებს, სადაც შეიძლება ტექსტიც მიაყოლოს ხოლმე ბანმა და ისეთი მოძრაობები შეიტანოს, როგორც ქართს ახასიათებს. თუმცა ამ ვარიანტში კონკრეტულად ფლუმიზე ამოზაშვილის შესრულებით რაღაცა ისეთია ხოლმე ყოველთვის, რომ ძალიან კახურია და ძალიან ვარიანტულია, მათია საკუთარია, იმიტომ რომ არ ვიცი ჩვენ ჩანაწერები როგორი იყო მე-16 საუკუნეში, კონკრეტულად უშუალო ჩვენი ყურით არ გვაქვს მოსმენილი და რთული ამ ეს საუბარი, ამიტომ ესე ვიყურებ ჩვენ პერიოდში, რომ ფიქრობთ ქართული ტრადიციული მუსიკის რენესანსული პერიოდი იყო ეს 1900-იანი წლები დან კიდევ ერთი რენესანსული იყო სიმღერისთვის, თუმცა გალობისთვის მანამდე, გალობისთვის ვიცით, რომ გელათის აკადემიიდან იწყება ეს პერიოდი, თუმცა ძალიან რთულია ისაუბრო რა ხდებოდა მაშინ ხალხურ სიმღერაზე. მაგრამ ფაქტია, რომ აი ამ დროს ისე ასრულებენ ხალხურ სიმღერას, სადაც ხშირად არის საუბარი იმაზე, თუ რა არის კარგი შესრულება, კარგი ნამღერი. ხშირად არა გამუდმებით ამას ფიქრობს ყველა შემსრულებელი და ალბათ ფიქრობთ ჩვენც, რომ არასწორი ბგერის კულტურა მხოლოდ, არა მხოლოდ სიმღერა, უბრალოდ სწორად შესრულებული ინტონაციურად, არა ამ სიმღერის არსი, არც ეს მხოლოდ ეს ყველაფერი არაფერს არ ქმნის, თუ ამ ყველაფერს ყველაზე მთავარი არ ექნა, ეს არის ალბათ განწყობა. და ეს განწყობა იმდენად დიდი უნდა იყოს, არა მხოლოდ შენ გეყოს, არამედ გაუზიარო იმ მაყურებლებსაც, რომელიც შენთან ერთად, მსმენელებსაც, რომელიც შენთან ერთად არიან და რა უცნაურია აი ესე დროს გაზიარება, როდესაც ჩვენ ჩანაწერს რომელსაც ვისმენდით, მათ წინ არანაირი აუდიტორია არ ეჯდათ, ისინი აუდიტორიისთვის არ მღეროდნენ, ეს ხო ჩვეულებრივად ჩაწერილი, სტუდიურად ჩაწერილი სიმღერა. როგორ განიცდიდნენ სიმღერას ისე ემოციურად, რომ სტუდიაშიც კი როცა ეს ჩაიწერება და იმღერება, ესეთი გადამდები შეიძლება იყოს. დიდი ამათი განცდა, სიყვარული, სიხარული ამ სიმღერის მღერის დროს. ბევრი ამას არ ქვია ესე, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ მსმენელისთვის რომ განმარტოთ, ვიტყვი, ბევრი ტექნიკური ფალშია შეიძლება ითქვას, თუ წუნია, თუ არ ვიცი ამას, ეს შეიძლება ოდნავი ამაღლება იყოს, თუ ამას კომპიუტერულად გადავიტან ან დადაბლება, ან თუ ამას ჩავეძიები ტექნიკურად, მაგრამ თუ ეს ყველაფერი არ იქნებოდა, მაშინ არ ექნებოდა ემოცია. იცით რა არის საინტერესო დათო, რადგან ეს ძინა ემოციასთან თანდევია ამ დროს ეს მუსიკა, რომ ის წუნი აღარ არის, ის არის ასე ვთქვათ ეწია იმ სიმღერისა და ამის გარეშე ესეთი განსხვავებული ვერ იქნება. თუ გავითვალისწინებთ, რომ იმ ამბავს, რაც თქვენ გადაცემის დასაწყისშივე დაურთეთ, ისტორია სიმღერისა, აი ეს პეცი და ხიბლი მოაქვს ზუსტად იმ განსხვავებულ მანერულობას და რაღაცა აქცენტირებას სიმღერაში. მაგრამ რამინდა ვიკითხო, მაინც რომელი შესრულება ითვლება კონკრეტულად ამ სიმღერისთვის, ერთგვარად არქაულად, პირველ წყაროდ, სანიმუშოდ, აი ესე თუ შეიძლება, რომ ასე გაგაკეთოს. რამდენიმე ვარიანტია სიმღერის, აი კიდევ ვთქვით, ერთი რომელიც მოდულაციას განიცდის, იმიტომ რომ სიმღერა ისეთი რაღაც მომენტში ითხოვს თვითონ მოდულაციას, მეორე სხვა ხა ეს როცა ესე ასრულებენ არ ითხოვს მოდულაციას. მოდულაციის პირველი ჩანაწერი, ერთ-ერთი პირველი აქვს ჩიჯავაძეს აქვს ჩაწერილი ამ სიმღერის, სადაც კეთდება აღმასვლა თვითონ მთელი სიმღერის და მეორე სხვა ერთ-ერთი არქაულ ჩანაწერზე თუ საუბრობთ, ყველა ძველი ჩანაწერები ჩვენ კონსერვატორიის და მრავალხმიანობის კვირვების ცენტრის მიერ გამოცემული ჩანაწერები, ეს არის ილუაკების ჩანაწერები, სადაც არა მთელი სიმღერა, არამედ თუ არ ვწდები ორი თუ სამი ვარიანტი ხდება სხვადასხვა შესრულებით, რომელიც არის ფრაგმენტული და ამ შემთხვევაში ამ სიმღერასაც ახასიათებს მუხლების გამეორება და ერთი მუხლის მოსმენის შემთხვევაში დანარჩენი ტექსტის ცოდნა საჭირო, სხვა შემთხვევაში კარგი მუსიკოს შეუძლია ვარიანტები თვითონვე ცვალოს და ძირითადად კარგა ეცოდნა. და უცდიათ თანამედროვე ანსამბლებს თუნდაც ამ სიმღერის ვარიანტულობის შემოთავაზე, რამდენად იძლევა თვითონ ახ ფოლკლორისტებისთვის ადვილია ყურით და საჭერი ფრაზები, როგორ გაძლევს სლავირების საშუალებას სიმღერის. აი აღმოსავლეთ საქართველოსში, განსაკუთრებით კახეთში და ქართლში თითქმის არა, ზოგადად ხალხურ სიმღერაში ყველა სიმღერა იძლევა ლავირების საშუალებას.
რა როგორ ვთქვა, რა მაღალი რანგის მომღერალიც არ უნდა იყოს ან პირიქით, აი ესეთ სიმღერებში ყოველთვის აქვს მას ვარიანტის სრულება, თუნდაც იმ მელიზმში, რომელიც კახურ სიმღერას თანასდებს. ასე რომ ვარიანტულობის საშუალებას, რა თქმა უნდა, ყველა ხალხური სიმღერა იძლევა. აი თუ რაოდენ სიღრმისეულად გააკეთებს ვინმე ვარიანტს, ისე რომ კვეთრი სრულება გააკეთოს, ან შემომღერება იყოს ამ ფრაზაზე, ან რაღაცა მელოდიიდან გადახვევა და ისე უკან დაბრუნება, ეს უკვე მის პოსტატობაზეა დამოკიდებული. თუმცა აი კონკრეტულად ის ჩანაწერი, რომელიც ახლა მოვისმინით, მე არ მეგულება, მე არ მომისმენია ჯერ ისეთი ვარიანტი ამ სიმღერისა, რომელიც აი ამ ვარიანტზე უპირატესი იქნებოდა შესრულებით. აჰა, კარგი, მაშინ რას ვისმენთ? თუმცა შეიძლება იყოს გამართული უფრო ტექნიკურად და ასე შემდეგ, ბევრნაირად შეიძლება, თუმცა ჩემთვის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის ემოციურად სავსე სანიმუშო შესრულება. ახლა უნდა მოვისმინოთ საქართველოს სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის შესრულები, სოლისტები, გამორჩეული მომღერლები. შალვა კოუზირიძე და ვანო მჭედლიშვილი. ეს არის 1950-იანი წლების ჩანაწერი, სანამ მოვისმენდით, მე მგონი მსმენელია. ალო? მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა პირველ ყოვლისა, მინდა მადლობა გადაგიხადოთ დღევანდელი გადაცემისათვის. და შეიძლება დაგეთახმოთ ერთ რამეშიცით. აი ეს მთელი სისასიფთ ფლობენ კახელები კახური სიმღერის ანა და ბანას, რომელიც ვენაა. იმ ხელა ემოცია ახლდა ეხლა აი ამ შესრულებას ჯერ მოვისმინეთ. რაღაცა ენით უთქმელი, მაგრამ რა არის ისეთი გულდასაწყვეტია, რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ გადაცემაში გვეძლევა საშუალება ეს ემოცია მივიღოთ, გამოვხატოთ. იქნებ რაღაცნაირად მოხედოთ ასეთი უნიკალური შესრულებები, რაღაცნაირად 1001 ხელ მაინც ვისმინოთ რადიოში. გარკვეულ დროს, გარკვეულ მონაკვეთში და ეს იქნება ძალიან კარგი. მადლობა. აი ქალბატონო, როგორც ბზანა ყოველთვის მაგხოლმე შეგძნება კახურ სიმღერაზე, რომ ეს არის მონუმენტური. კახური სიმღერა არის მონუმენტური, იმიტომ რომ აქ აი ამ მონუმენტურობის ხაცდრო წარმოვიდგინოთ დიდი მონუმენტი, დიდი ძეგლი. თავით გაიხარე გურიდან გურიკავს. ყველა ეს ძეგლს აქვს რაღაც ის საყრდენი, რომელზეც დგას შემდეგ ეს ფიგურა. და ეს საყრდენი ძალიან მყარია ხოლმე, თუ აი გურიაში ბატონი დამეთანხმება, გადარეული გურულის ძეგლი რო დგას. ისიც დგას. მომენტი. ისიც დგას იმ. და კახური სიმღერაც დგას. იმ დიდ რაღაც საყრდენზე, რომელმაც არ უნდა წააქციოს თავი სილუეტი, ასე რომ აზია გურია. ასეთი ახლმე ბანი კახური. მოგესალმებით. კარგი გადასვლა იყო, მოგესალმებით. Алло. Гури штатовлили мтевидан Джемалдоуди демогесалме. Ай харит. Карги сурвес. Максов Чемин Бабуа, Цмида Георгий Жуебис кавалери, мефис армиის ოფიცერი, шахти гагапс რომ მასავლიდა და მიყვიდა ეს აღმოსავლური სიმღერა განსხვავდებოდა გურული სიმღერიდან და დიდი სიყვარულით შევაყვარა ბაბუამ ეს სიმღერა. მინდა ყოველივე კარგი გისურვო და გუშინ ჩემს მეგობარ მწერალს, აფხაზ მწერალს, დედით ქართველს, ალჟორ კუტბას 75 წელი შეუსრულდა, გუშინ ჩემს შემისრულდა 75 წელი და ალჟორის ლექსი ნიუზმენი და წავიკითხავ თუ შეიძლება. კი ბატონო, ძანეთ. შეცუთი ჩავედები. ძანეთ. არ დაჟანგდეს ეს პალმები, რომ შევიძლოთ წეროთ ხოტბა. გურიდან გესალმები ჩვენ ძილვაზმას ანტონ კუტბას, სულით ის ხომ ლამაზია, ყველას ხელგამართველია, ანზორ მამით აფხაზია, დედით დიდი ქართველია, ორი ერის ვიძლი შვილი შეგვარიგებს წავსამ ორებს, ერთი გზით წავს ისე ვივლით, აგვაცილებს ყველა ოხეს, ლექსი მინდა სადარბაზო, ხიში ყველამ რომ იმღეროს, გაიხარე ჩემო აზო, ყავსურს ხელი მოიგერო, 100 წლის სურს რომ გიხილო, გაკევრაცურს ალალ მგოსას, იდღერძელო და ინხინო კვავხედადე თვალს ხიოსანს, არ დაჟანგდეს ეს კალმები, ფისეულებს უძღვათ ხოდბა,
გურიიდან გესალმებით ჩემ ძირფასმას აზორ გუდვას. დიდი მადლობა ბატონო ჯემო. თქვენ და ბატონო აზორ გილოცავთ. ერთგვარად ახლა ეს ზარი გადმოვიტანოთ ჩვენი გადაცემის ფორმატის ფარგლებში, თუკი ჩვენი გმირები სიმღერაში ეპაექრებიან ერთმანეთს, აგი ბატონო პოეტები კალმის დაუჟანგებლობაზე ზუხან და 275 წლის და შეხვდით ბატონო ერთმანეთს და იშავშკაკაბეთ პურცელზე. მადლობა ბატონო. მოისმინოთ მიშო, ძალიან საინტერესო ვარიანტი მომღერლების მიერ შესრულებული ვარიანტი უნდა მოვისმინოთ. კომპოზიციის მჭადლიშვილი სახელმწიფო ანსამბლი. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 102.4 ხაზის რადიო ბაუცხებლოს. შესანიშნავი განწყობილებაა როგორც სტუდიაში, ასე სტუდიის მიერ ჩვენს კოლეგებს გულისხმობ. ალბათ იგრძნობა უკვე ახალი წლის მოახლოება ნეუნება და ჩვენ გადაცემის დასაწყისში რამას ჭურაძე ვახსენეთ და მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადო, იმიტომ რომ ყოველ დილით, როდესაც ეს გადაცემა გადის ეთერში, აქ არის და გულშემატკივრობს ამ ყველაფერს. მადლობა რამაზ ახლაც აგერარი სტუდიაში. რაც შეეხება თვითონ გადაცემას, ძალიან საინტერესოა ეს არაგაცემ ჩანაწერს, რომელსაც ახლა ჩვენ უსმენთ. ყველაზე მიახლოებული ალბათ სახელმწიფო ანსამბლებიდან, ისე როგორც ჩვენ მოვისმენთ თელაველების შესრულება. და ძალიან განსხვავებული, აი აქაც ჩანს, იცით, როგორ ისმოდა ადრე რაიონში შესრულება კახური სიმღერის შაშვი კაკაბი წინა ვარიანტი, რაც მოვისმენთ. და რამდენად ახლოს არის სახელმწიფო ანსამბლის მიერ შესრულებული აი ამ ტრადიციულ ოსტატურ შესრულებასთან. დღეს არაერთი მაგალითი გვაქვს ასეთი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ უფრო ახლოს იყო მაშინ სახელმწიფო ანსამბლი ხშირ შემთხვევაში, ასეთ შეს ამ კონკრეტულ ნიმუშში ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს. ორი მსმენელი გველოდება და თო მოვისმინოთ და დაუბრუნდეთ. ალო, დილან შედობი. დილან შედობის ძალიან კარგი გადაცემა, დიდი მადლობა თქვენ. მაგრამ მე ერთი რამე ჩემი გემოვნებით შემოვგიეთ, აი ეს ფერაველები რომ აცრულებენ გლშაში კაკავს, ის ნამდვილი კახური რომ არის, არა
თავისი ლამაზი გემო აქვს თითქოს ახალ დაწყურულ მაჭარს რომ აქვს თავისი გემო და ძალიან გთხოვდით რომ ჩემს გემოვნებას არ დაუწუნოთ არაფერი არა რა თქმა უნდა იმათი კომზირიჭეთ ესენი კი მახსოვს ძალიან კარგი მსახებები იყვნენ და ხმერთმა ნაწელში ამყოფოთ მაგრამ ეს ძველი კახური სუს სხვა გემოა დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენს არისთვის კიდევ ერთი მსმენელია როგორც ვიცი ალო მოგესალმებით მოგესალმებით სიამოვნო ხუთშაბათი გაგვიჩენეთ როგორც ყოველთვის დღესაც სიამოვნებით გისმენთ დიდი მადლობა მე მინდა აღნიშნო თელავილების შესრულება აქ ყველა მათქვა და მეც ვიტყვი რომ არც იცოდე ვინ ასრულებს იტყვი რომ თვითონაც კახელი გახლავართ იტყვი რომ ესენი აუცილებლად კახელები მღერიანო ისეთი დამახასიათებელი სიმღერა და კიდევ რა მინდა აღნიშნო ესეც ჩემი სუბიექტური აზრია ახლა რაც მოგახსენებ აი ამათთან თელავილების ანსამბლთან უფრო იგრძნობა ამ შაშვის და კაკაბის შეჯიბრი ვიდრე სახელმწიფო ანსამბლთან პირველ შესრულებაზე იქ ჩედლიშვილის შესრულებაზე არაფერს ვიძახი და ამ ორ სიმღერაში თითქოს მე ესე დავინახე რომ თელავილების ანსამბლში უფრო იგრძნობა პირველი და მეორე ხმა როგორ ეჯიბრებიან ერთმანეთს კარგი თქვა დროფთან დიდი მოსწელე მიყვარს თქვენ რომ რეკავთ ხოლმე ესეთი ზუსტი აქცენტებით კი ესეთი აქცენტებია და ესეთი ზუსტი მიგნებები აქვს ხოლმე და ხშირად ჩვენ რომ გამოგვრჩება და შეგვახსენებს თუ აქეთ პირიქით დაგვანახებს ჩვენი გადაცემა სულდება მაგრამ უნდა მოვასწროთ აუცილებლად აი შევეცდებით სამი ჩანაწერი მოგასმენინოთ ახლა ვისმენს წინა ანსამ წინა და შესრულებით ურჩუხიშვილი გაგანაშვილის დუეტი რომელიც მე უნდა გთხოვოთ გაგანაშვილის ტემპს მოუსმინოთ ხოლმე იშვიათი ტემპს მოუსმინოთ Yeah.
არასდროს არ ყოფნის დროს, აი იმისათვის რომ ყველა ის ნიმუში რომელიც შეარჩიეთ მოვისმინოთ, მაგრამ არაუშავს არა ჯოლებრივი შესრულება მოვიტოვეთ განცემის ბოლოსთვის როგორც ვიცი, ცოტა გვაგუკვე. ტრელონა შვილი არის მეორე ხმა ხო მიშური? ამ შემთხვევაში ჩვენ გვრჩება ერთ ჩანაწერი რომელიც ჩვენ მოსვენებულ მოგვთ ხოლმე, ეს არის ანდრო სიმაშვილის, მაგრამ ვფიქრობ შეიძლება შემდეგადაც იმაში რახან მოსვენოთ ესე ამერიკა და ოლცხვა სიმღერასთან დაკავშირებით იქვე. მოდით ძალიან საინტერესო იყო ამ სიმღერის შესახებ ზარებიც რა თქმა უნდა თქვენ ყოველთვის გამორჩეულად აღნიშნავთ და უსმენთ ხუთშაბათის სტილის გადაცემას და ყოველთვის გვიხარია რომ ასეთ დაკვირვებით ხდება თქვენი მხრიდან ჩვენი მსმენელის მხრიდან ასეთი ანალიზი და ასეთი ჩართულობა ამ გადაცემაში. დავასრულოთ გადაცემა, დრო უნდა დავიტოვოთ იმისთვის რომ აუსმენთ რუსთავის ჩანაწერი, არაჩვეულებრივი ჩანაწერი, ეს არის ბონდო გუგავატარიელო ნაშვილი დავით აღნიშნე 90-იანი წლების შესრულება. დღევანდელი გადაცემა ჩანაწერის სახით უკვე ღამით მოისმინეთ 23 საათს და 10 წუთზე. დავით ცინცაძე, მიხეილ ჯავახიშვილი, ეგა დავახაძე მომდევნო ხუთ შაბათამდე დაგემშვიდობებით და ვეცდებით რომ 29 დეკემბრის გადაცემა იყოს გამორჩეული, საყურადღებო, საინტერესო და რაც თავარია სადღესასწაულოებით. ნამდვილად, დროებით.
ოაზის რადიო.